რა თქმა უნდა ჩვენ მოსამართლე ურთქმელიძისგან არველი დადებით გადაწყვეტილებას, იმიტომ რომ იგი გახდა საქართველოს ხელისუფლების მონა და მძეველი. გამომდინარე აქედან ვფიქრობთ, რომ იგი გამომტყუნებელ განაჩენს მიიტანს, მაგრამ მიმის გონივრობა მაინც ეყოფა, რომ აღსრულების ფურცელზე არ დაწეროს. მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს საზოგადოება, რომელიც აქ არის დღეს შეკრებილი, ნათლად დაანახებს საქართველოს ხელისუფლებას, რომ ჩვენ დავიცავთ სიტყვის თავისუფლებას, ჩვენ დავიცავთ რუსთავი ორს, ჩვენ დავიცავთ ყველა იმას, ვისაც კი შეექნება საფრთხე დემოკრატიის თვალსაზრისით. ასე რომ ფიქრობ, რომ საქართველოს ხელისუფლებისთვის ეს გზავნილი აი ამ ეზოდან, რუსთავი ორის ეზოდან გაშვებულია და გონს უნდა მოეგონ. წინააღმდეგ შემთხვევაში ხელისუფლების გარეშეც დარჩებია.